სოციალური საწარმო ქონის მეტალი დავაარსე 2025 წელს და მიზანი იყო ამ საწარმოსი გვეწარმოებინა რკინის ნაკეთობები. რაც შეეხება სოციალურ მიზანს, მინდა რომ შევქმნა ახალგაზრდა თაობისთვის და არა მარტო მათთვის უფასო პროფესიული გადამზადებისა და დასაქმების შესაძლებლობა. პროექტის ფარგლებში შევიძინე დანადგარი, რომლითაც ვაცხელებ რკინას და ვაძლევ სასურველ ფორმას. ფიგურების დამზადებას ადრე ვაკეთებდი ქურაზე, რასაც ნახშირი ჭირდებოდა, ეს ნახშირი უკვე აღარ იშოვება და წვალებადი გახდა უფრო. ეს დანადგარი ეკოლოგიურიც არის, სუფთა არის და ქვამს არ გამოყოფს და აქედან გამომდინარე იოლდება რა საქმე. სოციალური საწარმო ხონის მეტალი მდებარეობს ხონში, მაგრამ შრომის საქმიანობას ასევე ვახორციელებთ იმერეთის მასშტაბით. მომავალში ვგეგმავ გაფართოებას, სურს დავასაქმო ახალგაზრდები. ამ მიმართულებით კადრების დეფიციტია ჩემს რაიონში. მე მზად ვარ შევასწავლო ხელობა მსურველებს და დავასაქმო.